კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდული მოძრაობა დღეიდან იწყებს კამპანიას ჩემი უფლება ავიცოდებ. კამპანიის ფარგლებში ახალგაზრდები ქუჩებში საინფორმაციო ფლაიერებს დაარიგებენ და მოსახლეობას მოუწოდებენ მედიის სოლიდარობის ნიშნად სიგნალების აქციას შეუერთნენ. 20 ივნის 18 საათზე მედიის თავისუფლების მხარდაჭერის მიზნით ეროვნულ მარეგულირებელ კომისიასთან საპროტესტო აქცია იაზრომე გლობალურად გაიმართება. 21 ივნის 15 საათზე კი ფლაიერები დაარიგდება შოთა რუსთაველის ძეგლთან, გიორგი სააკაძის მოედანთან და ილია ჭავჭავაძის გამზირზე. კამპანიის ფარგლებში იგეგმება შეხვედრები საერთაშორისო და ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებთან.